შინაგან საქმეთა მინისტრი ქვეყანაში დაგეგმილ დესტაბილიზაციაზე აკეთებს განცხადებას და პირობას დებს, რომ ამას არ დაუშვებს. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღის ამბებს 4-ზე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გიორგი მღებრიშვილი აცხადებს, რომ გარკვეული პარტიები წინა საარჩევნო და არჩევნების შემდეგ გეგმავენ პროვოკაციებს. მღებრიშვილი არ აკონკრეტებს, რა ინფორმაციის საფუძველზე აკეთებს ამ განცხადებას და არც პარტიებს ასახელებს, ვისგან შეიძლება იგეგმებოდეს დესტაბილიზაცია. Თუმცა ამბობს, რომ მისი უწყება მობილიზებულია. Არის ინფორმაციები, რომ რიგი პარტიები აპირებენ არჩევნების პერიოდში და შემდგომაც გარკვეულ პროვოკაციებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა ძალა და რესურსი გააჩნია, რომ ქვეყანაში დესტაბილიზაცია არ მოხდეს. ეს ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება. ხელისუფლება თავად არის დაკავებული ოპონენტების მიმართ პროვოკაციების მოწყობით, ძალადობით, დევნით და ამ პირობებში ეს განცხადება ცინიკურ აჩქეს. შინაგან საქმეთა მინისტრი არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტის ხელმძღვანელი და ამ ინსტიტუტის პოლიტიზირება არის სერიოზული პრობლემა ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. ამიტომ მის მიერ გაკეთებული განცხადება კიდევ უფრო საგანგაშოა. შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა ზრუნავდეს კრიმინოგენულ ვითარებაზე და არა პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე. ეს ნაციონალური მოძრაობის განცხადებაა მღებრიშვილის დღევანდელ განცხადებაზე. მღებრიშვილის განცხადების არ სჯერათ არც რესპუბლიკელებს. თინახი და შელმა არჩევნებში, უპროსწორედ დღის ამბებში, 2-ზე თქვა, რომ მან არ იცის, ვინ რა სიზმარს ნახულობს და რა სიზმრების მიხედვით საუბრობდა არჩევნებამდე. ერთი თვით ადრე დესტაბილიზაციის საფრთხეზე ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი განცხადება გააკეთა პაატა ბურჭულაძის გუნდმაც და თქვა, რომ წინა საარჩევნო პროვოკაციები, რომელზეც საუბრობ შინაგან საქმეთა მინისტრი, უბრალოდ აბსურდულია. მეტიც ყველა იმ პროვოკაციისა და გარჩევების უკან, რომელსაც ჩვენ წინა საარჩევნოდ ვუყურებთ, დგას ხელისუფლება და ქართული ოცნება. ამ ბინძური საქმიანობისთვის კი ხელისუფლება იყენებს ნაციონალური მოძრაობიდან პორტირებულ ეგრეთ წოდებულ ზონდერებს და წარმოგიდგენთ უკვე ჩვენი გადაცემის სტუმრებს. სტუდიაში ერთმანეთის პირისპირ ლაშა ნაცვლიშვილი, გენერალური პროკურორის ყოფილი მოადგილე და მანა ნაჭყებია პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის. გადაცემაში ბათუმიდან ასევე საკუთარი მოსაზრები ჩაგვერთვება რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი და ანი მიროტაძე ეროვნული ფორუმიდან. ორი წლის წინ კიდევ ერთი მინისტრისგან ჩვენ გვაქვს მოსმენილი, უბრალოდ გაზეთის ფურცლებიდან წაკითხული, რომ ქვეყანაში დესტაბილიზაცია იგეგმებოდა. შემდეგ საქმეც იყო აღძული კონსტიტუციური წყობის წინააღმდეგ დაგეგმილ სქემაზე, თუმცა მერე ამ გამოძიების გაგრძელებისა არავის არაფერი სმენია. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ვიდრე მე დაგისვამ თქვენ შეკითხვებს სტუდიაში, მანამდე მინდა შემოგთავაზოთ, ერთად მოусმინოთ რესპუბლიკელების პოზიციას. დავით ბერძენიშვილი იქნება გადაცემის პირველი სტუმარი. უბრალოდ ყველანი ხართ ჩვენი სტუმრები, მინდა რომ გახსნას ბათუმმა. ბატონო დათო, თინახი და შელმა თქვენი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ამბებში 2-ზე თქვა, რომ მან არ იცის, რა სიზმრებს ნახულობს მღებრიშვილი ან ვინმე სხვა შესაბამისი სტრუქტურებიდან. ანუ მან თქვა, რომ არ სჯერა ამ განცხადების. რა სიტყვით თქვენ დავით ბერძენიშვილი ბათუმიდან გვერთვება? მოგესალმები მაყურებელს, მოგესალმები თქვენ სტუმრებს. სახელმწიფო უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელმა ბატონმა გომელაურმა ვერ აღმოაჩინა ეთყობა ჯერ დესტაბილიზაციის ასეთი მასშტაბური საფრთხეები და ამიტომ შინაგან საქმეთა მინისტრი ალაპარაკდა ამ თემაზე. ეთყობა მასთან უფრო ადვილია შეკვეთილი ტექსტების იმ პოზიციების მიღება, რაც პოლიტიკურ ხელმძღვანელობას აწყობს. არ ვიცი, ვინ შეუერთება, ვინ არ შეუერთება. არ გვინდა მტრის ხატი შექმნა არც ამომრჩევლისგან, არც ნაციონალური მოძრაობისგან, არც ამჟამად უკვე რესპუბლიკური პარტიისგან და ნებისმიერი სხვა პარტიისგან, არც ქართული ოცნებისგან არ ფსურს მტრის ხატი შექმნა. არჩევნებია ქვეყანაში, ოპონენტებო, ბატონო ბიძინა, ბატონო ივანიშვილო, არჩევნებია ქვეყანაში და არა სისხლისღვრელი ომი. ჩვენ არ ვემზადებით ვატერლოსთვის, მათ შორის არც პოლიტიკური ვატერლოსთვის. 5-6-7 კონკურენტუნარიანი პარტია იმსვის ბარიერის გადასალახავად. ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა,
მოქმედი და ყოფილი ხელისუფლებები. Ერთმანეთისაგან ტრის ხატის შემქმნელი Სააკაშვილი და ივანიშვილი არიან უკვე გახუნებული ყოფილი ლიდერები. Მათ შორის ბრძოლა უკვე შედგა 2012 წელს და ივანიშვილმა მოუგო Სააკაშვილს და მორჩა. Მე ისინი მაგონებენ 2003 წლის შევარდნაძეს და აბაშიძეს. Ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა მოქალაქეთა კავშირის აღორძინებას. რომელია აბაშიძეც და შევარდნაძეს თუ გაგონებენ? ივანიშვილი და სააკაშვილი, აბა მითხარით, რომელს გაგონებთ და ერთი კითხვა მინდა ეხა უცებრომ და აქამ ბოლო ჩართვებამდე რეგიონებიდან ვერიდებოდი აბაშიძესთან ივანიშვილის შედარებას. Ბოლო ხანებში ივანიშვილი აბაშიძეს ემსგავსება. Თუ სააკაშვილი თავის დროზე შევარდნაძეს გამოზრდილი იყო, მოკლედ, არც ერთი არ არის კარგი. 2003 წელს შევარდნაძე და აბაშიძე ერთმანეთისაგან ვითომ ტრის ხაზს ქმნიდნენ და ისინი აღმოჩნდნენ რეალობის მიღმა, ქართველმა ხალხმა სულ სხვა ძალები აირჩია. Დღესაც ასე იქნება. ივანიშვილის და სააკაშვილის, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ერთმანეთისაგან ტრის ხატის შექმნა დასრულდება იმით, რომ ეს ორი პარტია ჯამში აიღებს ხმების ნახევარზე ნაკლებს და ხმების ნახევარზე მეც აიღებს სხვა პარტიები, რესპუბლიკური პარტია და სხვა პარტიები. ხმამოდის დაგვიანებით, ამიტომ მინდა ერთი კითხვა კოალიციის შექმნის საჭიროება. კი ბატონო, ერთი კითხვა მინდა ეხა უცებ, რომ დაგისვათ, მე გაცადეთ, რომ ბოლომდე გეთქვა თქვენი სათქმელი და უშუალოდ მღებრიშვილის ამ განცხადების შემდეგ. ეხა მე გამიჩნდა კითხვა თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თქვენ თქვით, რომ როგორ ჩანს გომელაურს პარტიულმა ლიდერებმა დაუკვეთეს, რომ ეს განცხადება გაეკეთებინა. თქვენი საუბრის მოკლეში ნარსი ასეთი გამოვიტანე მე. რაში უნდა სჭირდებოდეს დღეს ხელისუფლებას, თუ არ აქვს ხელში არგუმენტები, რომ დაიწყოს მტრის ხატის ხელოვნურად შექმნა და დაიწყოს დესტაბილიზაციაზე საუბარი, როცა უკვე ერთი თვეც კი აღარაა არჩევნებამდე დარჩენილი? ანუ რა მიზეზით უნდა სჭირდებოდეს ეს? გოგა ხაინდრავას ფილმები შემონახული სექტემბრისთვის. უყურებთ გოგა ხაინდრავას ფილმებს, ბატონო? უკუ ეფექტი. არა, რა თქმა უნდა, არ უყურებ. არ დაგაინტერესათ როგორც პოლიტიკურ ლიდერს? მე მაინტერესებს. არა, არ დამაინტერესა, იმიტომ რომ ახლა არის პოლიტიკური სეზონი და მხატვრული ღირებულება აქვს თუ არა ამ ფილმებს, მაგას ნახავ მერე. გოგა ხაინდრავა ოცნებების სასაფლაოს გადამღები რეჟისორია. 9 აპრილის კადრების შემქმნელი ოპერატორია და მე არ ვარ აღფრთოვანებული, რომ გოგა ხაინდრავა ამ პოლიტიკურ შეკვეთას ასრულებს. მან ხელოვნებაზე ვარ ითქვა ამ ფილმის გადაღებით, როგორ ჩანს. ეს ერთი. მე იმედი მაქვს, რომ გოგა დაუბრუნდება თავის ძირითად საქმიანობას. ხდებოდა ის ყველაფერი, რაზეც ფილმში იყო საუბარი? მითხარი, თუ შეიძლება და მერე იმ კითხვას დავუბრუნდი. არ არის ეხლა აქ. არა, მაინტერესებს ეხლა დათო ბერძენიშვილთან ამ თემაზე ყოველდღე არ მიწევს საუბარი და ეხლა თქვენ თავადვე ახსენეთ და მოდით მე ჩაგეკითხებით, ამ სიტყვას გამოვიყენებ. არ ხდებოდა ეს ყველაფერი და ამიტომ არის თქვენთვის მიუღებელი? რაც ამ ფილმში აღწერ. რა თქმა უნდა, ხდებოდა, მე არ ვიცი. იმ ინფორმაციის მიხედვით, რაც ვრცელდება, რაზეც გოგა საუბრობს საჯაროდ, მას ფილმი აქვს გადაღებული, მხატვრულ დოკუმენტურია ეს ფილმი ეთყობა და ბევრი რამ ხდებოდა, მაგრამ რაც ხდებოდა, ამაზე ქართველმა ხალხმა პასუხი გასცა 2012 წლის 1 ოქტომბერს. ჩვენ დავამარცხეთ ნაციონალურ მოძრაობა. რა კი არაფერი არ აღმოაჩნდა მომავლისთვის, არ აღმოაჩნდა ივანიშვილს, ის დაბრუნდა წარსულში. გაიხედა უკან წარსულისკენ. 2012 წლამდე რაც ხდებოდა, იმითი უნდა მომავალში შევიდეს 2016 წელს. ეს ასე არ არის. ამიტომ ერთი ფაქტორი იმისა, რომ წარსულის პოლიტიკოსია ივანიშვილი, არის ის, რომ წარსულის პოლიტიკური წარღვნამდელი პერიოდის, რომელსაც მე უპირისპირდებოდი, დათო უსმაშვილი უპირისპირდებოდა, რომელსაც მაგ თქვენთან სტუდიაში მსხნობი ადამიანები უპირისპირდებოდნენ,
Da, Bizina Ivanishvili, Arga Hansa Rupiris Pirdevoda, Sakashvili, Shvidi Noemberitski, Aitana, Zalian Gvian, Bihuda Islam, Sakashvili, da, Piris Pirdevoda, Sakashvili, da, Vupasev, Timas, Vupasev. Nagvian Nebat, Vagra Brombihuda, da, visi koi kampanijski lideri, Sakashvili, da, Marsheba, iho, Ausilebel, Orijata Stormeči. I se rogoc, Sakashvili, Čuentan Erta, Čezloše, Vardanis, da, Vaši iz Damarsheba, Orijata Samot Hslepši. Ama stanave, araperi araris mudmivi, arsulși čarčenili politikosebi, veršek mnian Europul Sakartvelos. Ivanishvili da Sakashvili ar mihav Sakartvelo europiskem, euroatlantikuri sivciskem. Ar sheizleba, erti komponenti vtkvi, pilmebi. Meore komponenti, romelic ara interesem samom čem, zdid nacels. Meore komponenti, regionepši Ivanishvilis gamoslebi, Icit, Zalian e nam oblilikacija, da to usupașvili, saka to s parlamenti staviș domare. Zalian momtmenikacija. Da man dres, vici briefingi, da am tavra, sit kuebit. No Ivanishvili da skuebi, še sa zlua, ragaca karga ticavens, itlian, akcijebs da konebas. Da me utkildebi da vicav, čems sit kuebs. Republike lebi vicav sit kuebs. Šoen sit kuebs halki vart. Mantkuarom, ce s-a zlebeli, hot, avidanuet, qua, ezbolokit, qua, ihneba, me studia și una gadmovi de mant, avidanui argamoritsha, isrom, sula, ce izleba, ahali opoziția, ce șekneli, ho, mizgarșemo. Mant, avidanuet, qua, rom, maradiul, arikneba, da, ez coaliția, rasuconept, misit, hui, sonas, da, misit, hui, spas, mithari. Ara, gușin, akev, da, usupașvili, dres, adzagevs, tkuilebi, tkua, tkuilebi, korianteli, da, hena, kosat, nu, a me arga uhuebi, ara uhuebi, drise, rogo, zarzda tu, ara kua, magram, kuela persa, zvari. Me mo ucodeb di Ivanishvils, baton Ivanishvils, rom, șeț, hvitos, srupenteloba, da, davam tavro, te sa obari, tu unda, politikurat, gvekamatos, da ușdez dato usupașvili politikur debatem. Ovrasiamo nebicavi cuandiam debats, romom cemo, da, șansi Ivanishvili da usupașvili sors. Ivanishvili. Oci odze tu unda, tu ipovi, sam dez, mar oci politikosi agardarča, misijaši. Sul aris mcvaneze, titis mimčeri, sakmosani biznesmenebi, misijit mači. Amito vam bom, maradi uli araperi araris, madloba Ivanishvili, Sakashvilis, Kašvebistvis, madloba imistvis, rom, taviz droze, poistuju roli šijasula, dres Ivanishvili, aris carsuli, aris helšemšuleli, amitom, racu pro meti Republike li ikneba, Sakartos, parlament și mit naklebi compromisi mogvicers chven. Didi magoba da. Meti ikneba demokratiuli ghirebulebis, evropuli, euroatlantikuri zala, naklebi ikneba qopili portirebuli etvanetchinom gadadian, gadvodian im khalkhis pasi kartul politikas. Chven ar gavadevniebt Ivanishvilis politikas parlamentidan. Amas vertsi shezlebs da vertsa Sakashvili. Ertmanets virtualurat proba gau